51 sau 150. Când vom strecat, s-am tot hărătit în auțărele, Sibinzurisa, și au urați copisa, ca țili să mă bisa, ca să-ți ciuedi că nu mai dintrens, că nu se trebuie să. Eski dar bilat nat komi. Icit es filmi romelis gadis chveni sepsekot. Es qualaperi pulis khorma gamoitsvian am filmma gagzianeba da arnakuli saprotesto aktsia, rom sakam gamkhel arasve sapik. Isem rom randomi mesaati kadaketeli ipo kucha da modroba shetsda. Khelisufleba izulebuli ipo. Გამოიყვანა ხელკეტები და ფარებით შეარაღებული სპეცრაზმი. ამის მიზეზი არის ევროპული სულის საწინააღმდეგო ჩვენი ტრადიციების მაგინებელი და წინასწრების შეურაცხყოფელი სულის კვეთები გამჩენული ფილმი. ეს არის სრული ცილის სამი. რატო? როდესაც ფილმის გადაღება უნდათ მივიდნენ ქართულ ცეკვაზე ფილმი ვითომ მივიდნენ სუხიშვილების სტუდიაში, რომელიც არის ყველაზე მთავარი საქართველოს, თუკი საქართველოს ვინმე რამით ისნობს, სუხიშვილები და რამიშვილები იცნობენ და მთელი მსოფლიო ფერზე ერგა ტარს უკრავდა და სცენიდან არ უშვებდნენ. აი მივიდნენ ამ სტუდიაში მის ხელმძღვანელთან, ნინო სუხიშვილთან და უთხრესო ფილმის გადაღება გვინდა, სადაც იქნება სექსუალური, მამათმალური სცენები. Так тут могу хвалить. Мивида Сайлчо на Швеции და დიდი ჩინოსნები ეფიქრა დააშინებდნენ ამ ადამიანს რა. Чем პირველი ზეწოლა ეს? Кабатона ნინამ უთხრა რომ ესეთი რამეო 60 წელიო ჩვენო ეს ანსამბლი გვხვდა. მსგავსი არაფერი არ ყოფილა. Arasode 60 წელს განმავლობაში არ ყოფილა რომ ვინმე მამათმავალი მოცეკვავე ყოფილიყო და ამას რამე პრობლემა ყოფილიყო. Და მე ვერ მოგეხმარებით უბრალოდ, იმიტომ რომ არ ყოფილა და რა როგორ მოგეხმარებით. მაინც გადაიღეს ეს ფილმი. ანუ ცილი დასამეს საქართველოს და ქართულ სულს ტყუილად მოიგონეს ეს ყველაფერი და თემ სოფლიო საჩვენებენ ამას. ეს ფილმი არის შეურაცხყოფის სულიერი გაუპატიურების და სულიერი განადგურების ცდილება საქართველოს. ამ ფილმის რეჟისორი არის ევროპული თურქი, რომელიც ამბობს გარმწამ გაუკვეველი წარმომავლობის, რომელიც ამბობს თურმე ვისი ვიღაცა ყოფილა ლაზი. ეს არაფერს არ ნიშნავს. კაცი არის თურქი ჩვეულებრივ. ცხოვრობს შვეციაში. ის ქართველებიც საქართველოში ჩამოვიდნენ, როგორც ლაზები ჩამოდიოდნენ და ჩვენი დოკლაპია ქართველები ყველაზე გულსუღებენ და ყველას გულში იკრავენ სომხებისგან გასხვავებით, ჩვენი მეზობლებისგან. და ესე ჩაიგდეს ეს კაცი გულში და ამ კაცმა ესე გადაუხადა სამაგირო საქართველოს. ფილმი გადაღებულია თურქი რეჟისორის შვედური და ფრანგული ფულებით, როგორც თვითონ ამბობენ, კაპიკი ქართული ფული არ დებს შიგნით. და მე უსმენდი რადიოში და გამეკვირდა, კაცი გამოვიდა თავს იმართებდა რომ ჩვენო ფული ჩადება ვერ მოასარეთო. ბოდიში სიხდიან, კიდე რომ ფული ჩადება ვერ მოასწეს რაღაცა ფირმებმა ამ ფილმის გადაღებაში. ფილმში დაცილიან ქრისტიანობას, ტრადიციებს, დაცილიან მთელ ერს. მსგავსი შეურაცხყოფა არც ერთეს, არც რუსებს ოკუპაციას რომ ამბენ ესე. და არც გარეჯის მიმდაცებელ აზერბაიჯანს. არ მიუყენებია ბოლო დროის საქართველოსთვის არამს. რაც ამ ფილმმა მიაყენა შეურაცხყოფა. მსგავსი შეურაცხყოფა მიყენებული იქნა მე-17 საუკუნეში, როდესაც სპარსელებმა აიღეს საქართველო, იცი ჩახაბაზმა რის ფასად დაიპყრო საქართველო და შემდეგ სპარსელების ბაგვანობის დროს ერთ-ერთ მღვდელი გააუპატიურეს. ეს მეხუთი მღვდელი მივიდა და ბიძინა ჩოლოყაშვილს ეუბნება, რომელიც მაშინ ქვეყანას მართავდა. ფაქტობრივად თავარი წარმომადგენელი იყო დეუნება. ცხვენოდესო ნახე რა მიქნესო. ბერი კაცი გაუპატიეს. აი ეს ფილმი შეიძლება ამას შევადგენ, მაგრამ მაშინ ეს ყველაფერი მაგტრონის აჯანყები დამთავრდა.
და ბიძინა შავას დელისბარ სიცხლის დაღურა მოუწიათ სარწმუნოებისა სამშობლოსათვის. დღეისაგან განსხვავებით. გადაეღოთ ეს ფილმი შვედებს თავის ვიკინგებზე, რაგნარზე, რომელსაც აუპატიურებს მეორე ვიკინგი. რატო არ გადაიღეს? ხოღოთ ეროვნული გმირი რაგნარი, ხო არა ეროვნული გმირი ვიკინგების. გადაეღოთ მისი გაუპატიურების სცენები. ფრანგებს გადაეღოთ თავიანთ მეფეებზე პომპოჩიკებით რომ დადიოდნენ შუა საუკუნეებში და ელასტიკები რო ეცვათ. ან ჟანატარზე გადაეღოთ ესეთი გარყვნილი ფილმები. ან ამ თურქს თავის სულთნებზე გადაეღო, სადაც მამათმალობა ხშირად ხდებოდა მათთან. გაებედა, გადაეღო და თურქეთში დაედო, რას უზავდნენ. მაგრამ ამან ეს ჩვენთან და იმიტომ ჩვენ უპატრონო ხალხი ვართ, ეცე ფიქრობეთ ისე. ნახე თურქები რა შვებიან, სერიალი გადაიღეს ბწკინვალე საუკუნე და ვითომ ესეთი კულტურულები და ვითომ ესეთი პროგრესულები შესაძგინახია თურქი ქალი ამოღებული მკე და თავხია. მე-20 საუკუნეში ჩადრები ძლივს მოიხადეს. მაგრამ ნახე როგორ წარმოაჩინენ თავისებს. გადაიღო ამაზე მამათველობა და ლესბოსელობა და აჩვენა. ქართველებს მსოფლიოში გვაქვს ორი ეგზამინი, რითაც ჩვენ თავს ვაცნობთ მსოფლიოს. ორი სავიზიტო ბარათი თუ შეიძლება ესე იყოს. ეს არის პირველი ჩვენი სარწმუნოება, და როდესაც საქართველოზეა რეკლამა, პირველი ან სვეტი ცხოველი, ან ჯვარი, ან ოშკი, ან იშხანი, ქრისტიანული ტაძრები ამ სარწმუნოებაა ჩვენი და მეორე ჩვენი გზავნილი ეს არის ჩვენი კულტურა, სულიერი, პოეზია, სიმღერა, ცეკვა. რა ჩოხის თანხლებით ხდება? ჩოხა არის წმინდათა წმინდა ქართველებისათვის. შაულეს შენი შავი ჩოხა სისხლში გაგიხავებია, გახსოვთ ეს შავა ახალციხეზე არის. ეს არის ჰიმნი ვაჟკაცობის თავდადების. შალვა ახალციხეზე ურჯულოებმა გაათხარეს ჯალალედინში. ერთი რამის გამო საწმუნოების შეცვალოთხო. და როარ შეიცვალა, გაათხარა შალვა ცოცხლა. და ქართველმა ხალხმა მას აი სიმღერა მიუძღვნა, რომელიც არის ჰიმნი ამ სიმღერას რო უსმენ, არ შეიძლება ქართველ სრევლები არ მოგადგეს. ჩოხა იმდენად წმინდა ქართველი კაცისთვის, რომ ზოგი საერთო ჩოხას უარიცხებს და წელიწადში ერთ ცხოვრებაში ერთხელ ან თავის ქორწილში ან დიდღესასწაულში ცოცხობე ჩოხას. აი ეს ყველაზე დიდი სიწმინდე შეურაცხყვეს ამ ურჯულო ხალხს. ამ ფილმში ჩოხაში ჩაცმულები ტიტულდაზე ჩოხა აცვია, ჯვარი კიდია და მეორე კაცი აუპატიურებს ამ ჩოხოსას. მამათმაულური აქტი არის აღწერილი. და ერთ რაღაცას ვიცი, აი ბოდიშს ვიხდი, არ მინდოდა ამის თუ, მაგრამ სხვებმა რო გაიგონ რა მაღაშფოთა ხალხი ზოგი სოფელშია, აი მათთვის ვიზახი და ყველას წინაშე ბოდიშს ვიხდი. კადრია, როდესაც ჩოხაზე აი ბოდიშს ვიხდი, სპერმა ამის ხმული და ეს ნაძირნები იძახე რომ დამთავრდა ამით ყველაფერი. რომელი რუსული ოკუპაცია შეედრება ამას, მითხარ? რომელი თავის მოჭრები შეედრება ამას? ბავშვები მოატყუეს, ფილმში გადაღებულია კადრები, ეს ნაძირლები, ეს მივიდნენ სუხიშვილებთან, ამ ვაჟკაცმა ქალმა უთხარ ამაზე ორი უთხრა და სთხოვეს რომ მოგახმარე თქვენი მოცეკვავეები და უთხრა ის პასუხი, რასაც ქართველი ქალი გაცემდა პასუხს. და რო არ მიახმარეს მოცეკვავე, მივიდნენ ბავშვებთან და უთხრეს ქორეოგრაფიულ სტუდიაში, ჩვენო ქართულ ცეკვის პროპაგანდაზე ფილმს ვიღებთ და მოგეხმარეთ. და ეს ბავშვები აცეკვეს რაღაცა ეპიზოდია და ეს ეპიზოდი მიაბეს ამ ფილმს. ანუ ბავშვები მოტყუებით გადაიღეს პორნო ფილმში. მშობლებმა არ ციცოდნენ. ერთ მშობელს უთხრეს, რომ შენი შვილი იმ ფილმში მონაწილეობს. გაგიჟდა ეს კაცი და ჩივის ეს კაცი. ეს არის კრიმინალი. ყველა ფილმს აქვს გარედან აბრა. სადაც აწერია რამდენ წლამდე შეიძლება შევიდეს ბავშვი. მე შეიძლება ჩემ ცოლთან ერთად და არ მინდა პორნოგრაფიას უყურო ჩემ ცოლთან ერთად ვიღაცა არ მინდა რა საერთოდ. ამიტომ უნდა ეწეროს რა არის როგორ არის. ამ ეს აბრა გამოკრული არა და რატო? იქ უნდა ეწეროს ერი. ერი ნიშნავს, რომ მშობლის თანდასწრებით შეუძლია ბავშვს მშობელი გადაწყვიტოს ბავშვთან ერთად მისვლა. და აქ უშვებენ პატარა ბავშვებს მშობლების გარეშე. დაფიქსირებულია ეს კადრები ბათუმის კინოთეატრში. 14, 15, 16 წლის ბავშვები ესრებიან ამას. ეს კიდე ერთი დარღვევა არის.
და ამ ფილმში იყენებენ კიდე ერთხელ იქ ეპიზოდია, როდესაც შედის და როგორია სად მოხვედიო შენო იქ საქართველოს ეროვნულ იმაში მოვედიო. მაგრამ ანუ აქაც კიდე იტყუებია. ანუ ამ ფილმს წესით უნდა უჩივლო. გადაახდევინო ჯარი, მე ვთქვი მოხსნან ეს ფილმი. როგორც მოხსნეს სხვადასხვა ფილმები და უნდა გადაახდევინო ფულადი ჯარი. ეს ფილმი კი არა დააჯილდოვო სხვადასხვა ფესტივალებზე და კი არა კაშის კრიტიკ შეხვდნენ, ამას პასუხი და მოსთხოვოს ეს თავ მოყარე ერმა. ეს რო ჩაჩინებს გაუკეთო. გესმით რა მოხდება? ეს რო სომხებს გაუკეთო რა მოხდება? ჩვენ გვეუბნებია რომ ჩვენ ვართ მოწალადეები, ბნელები, გაუნათლებლები. ესეთი მეთოდი არის დაარტყი და იყვირო რომ ცემი. ეს არის ლიბერალების ბოლო ყველაზე მეტად შემუშავებული მეთოდი. ზუსტად ესე იქცევია. ეს ფილმი არის ძალადობის კლასიკური ნიმუში. თავისი სიუჟეტები, თავისი ცილისწამებები. ჩვენ არ მივიღებთ საწმუნოების და ერის შეურაცხყოფელ ფილმს და ვერ მივიღებთ ვერასოდეს. თუ ჩვენ ფანატიკოსები ვართ და ბნელები მიიღო წმინდა გიორგი, რომელსაც საწმუნოებისთვის თავი შეწია, მიიღო ქეთევან წამებული. ვინიყო 100,000 ქართველი ფანატიკოსები? თქვენ ხმამაღლა. თუმცა იტყვენ, მაგათ არაფერი აღარ ერიდებათ. ესენი უნამუსო ხალხია, სულ მიყიდულები არიან ეშმაკზე ეს ხალხი. პირდაპირ მიძახავთ. ზოგიერთი ფიქრობს ესეთ რამეს, რომ ღმერთი მთელს კი არ დაჟის, მარტო იმან დაჟის, თუ რომ ვიცავ თუ ფილში მონაწილეობენ. ბიბლიაში არის აღწერილი, როდესაც მეფის სოფლის გამო მთელი ქვეყანა იჯებოდა. ბიზანტიის იმპერია ამის მაგალითია. ბიზანტიაში ქრისტიანმა მეფემ და ბიზანტიის ეკლესიამ, რომელსაც ღმერთმა დაავალა ბერძნების მართვა და პატრონობა, ღმერთის ეს ბრძანება არ შეასრულეს და გაყიდეს ერი სულიერათაც კათოლიკობაზე გადავიდა და უნიას ხელი მოაწერეს და ფიზიკურათაც. ამიტომაც ეს ქრისტიანული ხელისუფლება შეცვალა მუსულმანის სულთნების ხელისუფლებამ. და ბიზანტია ხელში ჩაუვარდა ოსმალებს. და ოსმალები უფრო წესიერად ექცეოდნენ თავის ხალხს, იცავდნენ მართლმადიდებლობას ლიბერალი და მოდერნისტი პატრიარქის და ეკლესიისაგან განსხვავებით, კონსტანტინოპოლის მაშინდელი ეკლესიას ვიზახი, და უფრო მართლმადიდებლად იცხოდა ბერძნები ღმერთს მადლობდნენ, რომ მუსულმანები გახდნენ მათი მართველები. აი იგივე შეიძლება გამეორდეს საქართველოში. ღმერთმა შეიძლება ეს ხელისუფლება თუ ჭკუაზე არ მოვიდა, გაწიოს, იმიტომ რომ ამაზე დიდები გაუწევია. და ღმერთმა დაიფარო შეიძლება ამ ქვეყნის მართვა ისეთ ხალხს დაავალოს, როგორებიც არიან ბიზანტიაში მომხდა თურქებს. ან ჩოხოსან ჩეჩნებს და ლეკებს, რომელთა თავის ჩოხას უფრთხილდებია. ჩვენგან გასხოვებ. ნურმა მეგდოვირო არ დიდი გამოდის, ნათე ფაფახით გამოდის. და ფაფახიან ქართველს მეორე კაცი აუპატიებს. ღმერთი გაწევს ერთსაც მეორე და მაგად დაგუყენებს უფროსად. არის ამის პრეცედენტები, რა მოგიყევით ახლა ბიზანტიაზე? რუსეთის იმპერიაში რა მოხდა, როდესაც ელიტა თავად აზნაურობა გაიყვნა რუსეთში და ბალებზე და ტაშფანდურაზე იყო გადასული ღმერთმეს განკვლი ხალხი გაწია. და ღვთისმობი კომუნისტები დაუყენა წითელი ტერორი თავზე, რომელსაც აგზარა პოლგარი გარკვნელება და პროსტიტუცია ნარკომანიის განყოფილებაც კი შეკრეს პოლიციაში. აი ესეთი რამე შეიძლება მომხდეს, ამიტომ არის იქ რომ დგევარ და ამიტომ იქ რომ გაგზიანებულები ვარ და გაცოფებულები ვარ, რა ვიცი რა ქვია, რა მდგომარეობაში ვარ. ჩვენ თვალწინ დაიშალა სერბეთი, ჩვენ თვალწინ საქართველოს შეიძლება ჩვენ ძალთი დაიშალოს. და არ გაგიკვირდეთ რომ აზერბაიჯანელებმა მარტო გარეჯი კი არ მოითხო, ბოლნისი დმანისი გამარნეული გარდაბანი წაიღო, ახალციხე ახალქალაქის სომხებმა წაიღო და აჭარა და ესე დანაწილდნენ. არ გაგიკვირდეთ. და ვინ იქნება პასუხისგებელი? ის ვისაც ქვეყნის მართვა აღარია და ვინც ეს ყველაფერი უნდა არეგულიროს,
როდესაც ფილმი გადიოდა, გავსოთ ის რო იყო ლოველ თუ რაღაცა ფილმი და რეჟისორი აქვია. გასპარ ნოეს ფილმი რო იყო, ნოე, ლოველ. ამ ფილმში იყო გარკვეული სცენები, ხო? და აგზავნეს ეს ფილმი. არ შეიძლება ხელისუფლებას გაიჩერებინა ეს ფილმი? იურიდიულად გამართული დოკუმენტი მიაწოდეს თელი ეს მომენტები რაც არის მიცეს და ვახ რაკაი რაღაცები გიქვიო დიმიტრი ლოთკიფანიძეზეა საუბარი რაკაი რაღაცები მიგიგნეო და კიო ეხლა ეს ფილმი ჩაიწერა და 60 დღეში ეთქვა ხო ეს არ შეიძლება და ამას ვირეშ მოგობაკი და ღმერთ ზერაფეს რომ მოატყო ღმერთმა გულასნადებიც კი იცის უბრ ცეცხზე თამაშები ცეცხზე თამაშებია ამათი სხვა თავი ქვეყნის მართვა ქემან არ ვარ მარტო, ესე იგი არავინ არაფერი აღარ იქ, როგორც მიშა არაფერი აღარ იქ, სახურავზე და მისაცხოვრებლად. იმას კიდე რაღაც დაალაგებული ქონდა თემსოფლიოსთან ყველა პატრიცებს და ამათ არავის და თავის თავთან არ არის დაალაგებული. და ღმერთსაც იმტერები. ყველა ვინც არის ამ ფილმის მომხრე, რო გამოდიან და ლაპარაკობენ ეს თურმე ხელოვნება და რაღაც ესეთი გატყლარწული ფრაზებით რო ლაპარაკობენ. არის დგინა პოლიტიკოსი, ვინც გამოდის. უამრავი პოლიტიკოსები გამოდიან ბერძენიშვილებიდან დაწყებული, ქალაქის მერის დამთავრებული და ყველა. არაფერი სხვაობა არ არის. დღეს გამოვიდა მერი და იცახეს, რომ თურმე ესო ოპოზიცია მიდგასო, ნაციონალები ერთნი არის. ეს ჩვენ და ბოკერი ერთი ვართ თურმე რა. მოუსვინე ბოკერიას ნალაპარაკებს. და მოუსვინე ამათ ნალაპარაკებს, თუ რამე სხვაობა არ არის და დაკავშირებს. და ბერძენიშვილს მო რა სხვაობა ერთნი არის. იმიტომ რომ გუნდრუკს უკმევენ ვიღაცებს რომ არ მოხსნანეს საწყლები რა დღეში არის. ვინც ამ ფილმის მომხრე არის, ეს არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მტერი, პირდაპირ ვიძახი ამას. ვინც მომხრე ესეთი ფილმის ჩვენების არის მტერი საქართველოს გაერთიანების. არც ერთი ოსი, არც ერთი აფხაზი აღარ ისულებს ამ ხალხთან ამთავრობას და ცხოვრებას და თანამშრომლობას. მე როსი ვიყვან აფხაზის სისხლის ბოლო წვეთამდე ვიბრძოლებდი, რომ ამათ არ შევერდით. რომ ცხინვალშიც იგივე არ გამიკეთონ და სოხუმშიც. ესენი პირდაპირ არის ამდრები და თანახეთ რა დაამფარებული რუსული ოკუპაცია. რუსულ ოკუპაციაზე ნაკლები არის უარესი ეს სულიერ ოკუპაცია. ენით დაკოდილი ხო გინახიებს, ხო წაგიკითხავს ხო სამაორბელიანს დაც რო დაშავ ჩაარტყავ და სულ აღარ დაიწყებ. სულიერი ტკივილი უფრო მეტია ვიდრე ფიზიკური. ფიზიკურს უშველი რაღაცას სულიერი განადგურებით თავდება. ნინო სუხიშვილი ეს არის მე ვფიქრობ ერთ-ერთი უდიდესი ადამიანი ვინც ახლა ქალები არიან. თუ ესეთ პოზიციაზე იქნება ბოლომდე ღმერთმა ამ გზაზე და ამაზე დააყენოს. ეს არის უდიდესი მადლობის ღირსი მთელი ერისაგან. უდიდესი სიყვარულის სიმსახურებს ეს ადამიანი. თუ ესე გააგრძელა ბოლომდე და უდიდესი პატივისცემის ღირსია. გახსოვთ როგორი სულიერი და რაღარა გაუკეთეს ამ ფილმს, გაეროს ელჩობიდან მოხსნის. გახსოვთ როდესაც თამარ ივერი მომღერალი საოპერო გამოვიდა მომათვალების წინააღმდეგ, განადგურეს. საოპერო გადაცემები დაუკეთეს არაბის აღარაზე და ნანუკა ჟორჟოლიანი ბერძნულ ლაპარაკობს ახლა. და ცისფერი დროშა როა გაწეული, აწეული რა ქვია, მომათვალების დროშა, ცისაფერი. ტელევიზორში გამოვიდა და ქალმა თქვა რომ მე ვარ მინდაო ჩემი შვილი ესეთი იყოს. განადგურეს. გამოვიდა ცრემლებით ბოდიში და მეც აღარ ვიზავ. ვინ არის მოძალადები? ჩვენ თუ ესენი? ესენი არიან სულიერი მოძალადები და ტერორისტები სულიერი. აბა რა მეცა გააკეთე ამ წინააღმდეგ რას გიზავ? და დემოკრატიის სახელმწიფოებრიულები არიან. საწყლები. ეხლა ლაპარაკობენ დაძლიერ და რუსული ოკუპაცია და რუსული ნარატივი თავის თავში ეძებონ მიზეზი ევროპელებმა. რატომ შეიძლება ქართველმა ადამიანმა ეს ხალხი? რატო აქცია ზურგი უბრალოდ? რატო აღარ უნდა გაკეთდა იქითკე? წარმოვიდგინეთ, გადიოდა ინტერაქტიული გამოკითხვა იყო თურქებმა რუსებს ფიფრონ ჩამოაგდეს. აღარ მახსოვს რუსთავი რუსთო ამათ ტელევიზიაზე რა ლიბერალ ტელევიზიაზე გადიოდა კითხვა იყო ეს. ესეთი კითხვა იყო. რუსეთ თურქეთის ომირო დაიწყოს ვის მხარეს ვიომებთ და 82%-მა თქვენ რუსების მხარეს ვიომებთ. კითხვა დასვან, დაუსვან თავისთავად, რატო ხდება ესე? იმიტომ ხდება, რომ ეს სულიერ ტერორს უწყობთ ქართველებს და ქართველები ყველაფერს მოითმენენ. დედის გინებას და ქრისტეს გინებას და საყვარლის გინებას არ მოითმენენ. თავის ყოველ წელს მათი რეიტინგი იკლებს. ეს ისხება თუ ბოკერიას დამათი დანახა.
ხო თავში ჭკუ არ აქვს და სულ თავის თავს იმ ხეზეც ძიან რომ იმ წოც ჭირია რომელზე ძიან საერთოდ დაკარგავენ საქართველოს და არ უნდა ბნელოთახში შავი კატის ძებნა რუსული პროპაგანდა ჯერ ესეთი რა შეიძლება რუსული პროპაგანდა სიტყვის თავისუფლება რას ნიშნავს 9 აპრილს რატომ იბრძოდი სიტყვის თავისუფლება მათივე სიტყვები ეს არის თავი ერთობა სიტყვის თავისუფლება ხო და მინდა რუსული პროპაგანდა მეკრება მინდა ნიკარაგუას პროპაგანდა მეკრება და მინდა ახალი ზელანდიის თუ ეს საფუძველს მოკლებულია რატო გაშიბებს ჯერ ესეთი რა რუსულ პროპაგანდაზეა ლაპარაკი საქართველოზეა ლაპარაკი და წმინდათა წმინდაზეა ლაპარაკი ტრადიციებზე და სარწმუნოებაზე ზოგიერთი ადამიანი თვლის რომ ეს არის კულტურის განვითარება რომ სოფლიო ამ ფილმით გაიცნო საქართველო ითი გაიცნო ჩოხოსანკაც მეორე კაცი როგორ აუპატიურებს და გამიდებულად რო აჩვენებს სპერმას მაგითი გაიცნო ჯურის ფონზე ყველაფერი ეს მაშინ ჯალალედინს რატომ ებრძოლებოდი? მე გიყო ჯალალედინი, მურმანყრო, ოსმალეთის იმპერია, ირანი, რამხელა კულტურა შემოქონდა სამარყანდის მეჩეთები ნახეთ რა ნაგებობები აქვს. ან ბუხარაში რა მეჩეთებია ნახეთ. ან თურქეთში ახლა ვიქნებოდი თურქეთის შემადგენლობაში მე რა ჩამები როგორ ეფარებოდა. რა ლოგიკაა ეს? რომელ კულტურაზეა ლაპარაკი? არი ადამიანები რომლებიც ამბობენ ესეთ რამეს რომ თურმე ეს არის რეკლამა ჩვენი იქ მისვლა არის რეკლამა და რომ არ მისულიყავით ეს ყველაფერი უჩურად ჩაიბდა ეს არის ტყუილი უკვე მე რამდენი ეს ფილმი წარადგინეს რაღაცა პრემიებზე და ჰოლივუდში და კანის ფესტივალზე სადაც წარადგენენ ამ ადამიანებს ვეთქვი ერთ რამეს ჩემს ასარა პაისი ათონელი სიტყვას მომდა წმინდა мама პაისი ყובה ესეთ ისტორიას რომ როდესაც დაიწყო ხატმებრძოლობა ბიზანტიაში ხატმებრძოლება გადაწყვიტეს გალავნიდან ჩამოეხსნათ ხატი, მაცხოვრის ხატი. და 10 ადამიანი იცავდა ამას და შეეწირა დახოცეს ყველა. ამაც რო ეთქვაო რომ არა უშავსო, ესე წმინდანები არ. ამათ ადამიანს რო ეთქვა არა უშავს, დაუთმოთ, მოვა დრო და ამაზე უკეთეს და ამაზე ლამას ხატებს დავწერთო და დავკიდებთო. რა გამოვიდოდა? და мама პაისიანოს, მაშინ ჩვენ მისი სიტყვებია რო არ თქვა მამაოზე და შეიძლება ჩემი ახლობლებიც იყვნენ ისე კარგოდი. мама პაის სიტყვებს ეუბნება. მაშინ ჩვენ დაცემას, სილაჩერეს და სურვილს რომ უფრო კომფორტულად მოვეწყოთ, ვადარებთ რაღაც აღმატებულ. ვასაგებთ რაღაც აღმატებულად. ჩუმად მაინც იყავ და. ხო არ მოდიხარ არა? ჩუმად ხო შეგიძლია რომ თავს ნუ გაიმართლებ რომ იმიტომ არ მოდიხარო თურმე რეკლამის გაკეთება გინდა ამისთვის. კერ ვარ შემიძლია რა 1000 რაღაცა მიზეზების ბოტანა შეიძლება რაც. ვინ რას გეტყვის? ამ სიბინძურის მოწყობებს მოწყობი თვლიან თავის ჭკუაში თვლიან რომ gay pride რო ჩაეშალა და ვერ ჩაატარეს იმის სამაგერო გადაგვი ხატეს. მაგრამ ესე ჩაეშალაც. ისინი ფიქრობენ ეს ფილი გაივლიდა სრული ანშლანგი წითელი ხალიჩა, შეძახილები, ოაციები, თაიგულები სროლა და დამდათ რა. ქართველი ხალხის არნახული პროტესტი, მთელი ქუჩა გადაკეტილი იყო, მთელი საბაგო. რამოდენიმე ათასი კაცი და ფარებითა და ხელკეტებით შეარაღებული პოლიციების კორდონი, რომელიც იცავდა მათ. და რო გამოდიოდნენ ზოგი სახეზე ხელში ფარებდა, რო არ დაინახა. და დარბაზში პირო ცანახევრად წარიელი დალბა დარბაზია. მე მინდა და დაიმსახურეს რა ქართველი ხალხის ლანძღვა გინება და წევლა და კროლვა. იკუდგომი ხალხი, მე მინდა შევადარო. არ იქნება აღმატებული ბრძოლის ველზე რომ გადიოდნენ ქართველები და ერთი მუჭარო იყო 100000 რომ მოდოდა და 10 მოდიოდა რომ მოდენ აი ხალხს მინდა შევადარო. მაგრამ აქვე ერთი რამე და გულისტივი თქვა. როდესაც ქართველები ცოტა ზარმაცი ხალხია და ფიქრობ იმაგის გასაკეთებელ საქმეს სხვა გააკეთებს. და თვითონ წარმოკოტრიალებულია ოდიში ამ სიტყვაზე მუთაკაფთა უკვე შემოდებული და უყურებს ტელევიზორს აღდება და აფასებს. ეს ვიძახი იმაზე ვიცი სწორად აცაზრებს ისეთ ხალხს იმაზე აღარ ამეთ ლაპარაკი.
როდესაც მონგოლებმა საქართველო დაიპყრეს და დავით ნარინი აუჯანყდა მონგოლებს 20000 კაცი ძლივში აგრომად საწინააღმდეგო ბრძოლაში. და როდესაც მონგოლებმა ფეხი მოიკიდეს და კარგად ჩაჯდნენ საქართველოში და აღწერა ჩაატრეს 90000 კაცი გაერეკეს ქართველები წინ საბრძოლველად. როდესაც ერეკლე მეფემ კწანისის ბრძოლა წააგო 5000 კაცი ყავდა ქართველი 4000 ჯარში 4000 ქართველი ყო და 1000 თათა მორჩალოველი თათარი ერეკლე რომ მოკვდა 20000 მხედარი ცხენებზე ამხედრებული გაპრიელებული ვერცხლის კამარხანჯლებით მიაცილებდა ერეკლეს სვეტის ხოლში დასასაფლავებლად. აი ესე დღეში ჩავარდებით ქართველებო. თან ღმერთს და ღმერთს ვარისხებ და ცეცხლს ვეთამაშებ. ძალიან ცუდი ჭარაღაც შეიძლება და დაგვატყდეს თავზე. როდესაც რუსეთში რევოლუციის შემდეგ ბოლშევიკებმა სულ ამას ვიმეორებდა მინდა ყველამ დაიმახსოვროს. როდესაც ბოლშევიკებმა მეფე ჩამოაგდეს მიერეცხებული, ეკლესიები ანგრიეს, მღვდლები ხოცეს და აფეთქებდნენ ეკლესიებს და შავ რაზმელებს ეწოდებდნენ და ღვთისმოგთა კავშირების შექმნეს და ფიქრობდა რომ ეკლესიას გაანადგურებდნენ. სამოქალაქოებმა 10 მილიონი კაცი სიცოცხლე წაიღო და მეორე მსოფლიომა 25-30 მილიონი კაცი სიცოცხლე წაიღო. ღმერთმა აი ამ ხალხს თავის ქვეყანაში ეკლესიებს ანგრევდა, შეუსია ფაშისტები, რომლებიც ბომბავდნენ და აწიოკებდნენ ქალებს, ბავშვებს, საკონცენტრაციო ბალაკებს. ინახეთ რაც იყო ხო? უხელო, უფეხო ხალხი, წივილი, სიმშილი, გაყინვა. აი ეს მიიღო რუსეთმა ეკლესიასთან ჭიდაობით. და შეიძლება წარმოიდგინოთ ჩვენ რა შეიძლება მივიღოთ? ამიტომ დგევარი თორემ მე მეშინია მომავალს. ესენი ყველა ჩაიკეცავენ ჯიბეში და წავლენ. თორე ფულები აქვს მაგაში 125 მილიონი დაფინანსდა LGBT-ები და მამათმავლობა საქართველოში. 125 მილიონი და ეს ამათ ეცოდებოდა ესენი მელაპარაკები თორმე გაჭირებულებზე რო ფიქრობდე? იმ 125 მილიონი ჯიბეში როიდებ რას ფიქრობ? ეს არის 30 ვერცხლაც იუდამაი. მე მინდა მივმართო ჩემ ქართულ ხალხს და ხელისუფლებას. მოდის არჩევნები. ხალხმა ყველაფერი ძალიან კარგად იცის, ყველაფერი კარგად აღვიქვს. თუ ესე გაგზელა, ჩვენც გავაგზელებთ ამ საუბარს აუცილებლად. ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ესეთი ხალხი ქვეყნის სათავეში აღარ მოვიდეს, ვინც ამ ფილმს ამართლებს, ამით ქართველებს სულში აფუთხებს, ეკლესიას ანგრევს და ტრადიციებს ფეხქვეშ თელავს და ერს აუპატიურებს, ეს არის ერის გაუპატიურება, პატივი აყარესებს. ესეთი ხალხი არ უნდა აირჩიოთ, ჩემო ქრისტეს მიეროძმებოდადებო და ქვეყნის სათავეებთან არ უნდა მიუშვა. არასოდეს ესე არ მიგდა, ეხა პირდაპირ ლაპარაკი. და იცოდო რომ მარტო მე არა ვარ ესეთი მგვდელი, უამრავი მგვდლები არიან და მგვდლებს ძალიან დიდი ძალა და ეკლესიას. იმიტომ რომ ქრისტეს ხეული ეკლესია. რაც არ უნდა ებრძოლო და ჯიჯგნო და გიგნო, წიწკნო ამ ლიბერალებს ეკლესიას ვერაფერს არ უზადებს. ლავრენტი ბერია ვერაფერი ვერ უკნეს უფებს ადგება. ტრაიანე და დიოკლეტიანე ვერაფერი ვერ უკნეს. შეიძლება ვიღაც პიროვნებები გაანდე ეკლესიას ვერაფერს უზო. ამიტომ ეკლესიას ნუ ეჭიდავით, ცეცხლს ნუ ეთამაშებით. თორე მე თავის მოკატუნება და სათლებით მისვლა და პატრიარქთან დაჩერება აღარ გიშველით. იმიტომ ხალხის გონებიდან ვეღარ ამოშლი მას რასაც თქვენ აკეთებთ. რომელი რუსული ოკუპაცია შეეტრება, ამათ როსტოვის შეურაცხყოფა შეეტრება ამას რაც გააკეთეს. მერტვა ჩვენი ქვეყანა დაიფარო და ღვთისმშობლობა შეგვიწყალო, ჩვენ ხარ სიბრძნე მიცეს სწორი გადაწყვეტილებები მიიღო. მერტვა დაგლოცოთ და მერტვა გამოიხარო. აი ხარ რა.